ვინ შეცვლის ვანო მერაბიშვილს-ბაჩო ახალაია, დიმიტრი შაშკინი თუ ამირან მესხელი კანდიდატურებზე ჯერ მხოლოდ კულუარებში საუბრობენ, თუმცა განათლებისა და თავდაცვის მინისტრების ან ექს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ოფიციალურად არ დასტურდება. არაოფიციალურად საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია შეცვლის. დიმიტრი შაშკინის გადაყვანის შემთხვევაში კი მის ადგილს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე დაიკავებს. Არაოფიციალურად ასევე ვრცელდება ცნობა დასაქმების ახალი სამინისტროს ხელმძღვანელზეც.